კობახიძე რასაც ლაპარაკობს, სამწუხაროდ არაფრიც არ მჭერა. რა თქმა უნდა, კლება არ იქნება, პირიქით, როგორც ჩანს, უფრო მატება იქნება ფასების. ყალბია ყველაფერი, რა გითხრათ ეხლა. ეს დიდ მარკეტებში არის ხანდახან ნორმალური ფასდაკლება და ეს ეხლა თვითონ როგორ რა მიყავთ რანაირად, ამას მე თქვენ ვერ გეტყვით. არ ვიცი. ნუ მე არ მჯერა რა და ძალიან გული მწყდება, რომ ასეთი მდგომარეობა მტკივა საქართველო, მტკივა მდგომარეობა, მტკივა ახალგაზრდები და ყველაფერი მტკივა, რაც ხდება საქართველოში. მართლა ყოჩაღ იმ ხალხს, ვინც დგას და ებრძვის. სამწუხაროდ მე აქ ბათუმში ვერაფერს ვერ ვახერხებ. ძალიან გული მტკივა. ვინც დგას საპროტესტო აქციებზე საპროტესტო აქციებზე და ვინც იმისის პატიმარია. სინდისის პატიმრებზე მაქვს ლაპარაკი, მტკივა როგორც ჩემი შვილები. ძალიან გული მტკივა. ვერ ვიხარებ ვერაფრით, რაც არ უნდა კარგი ხდებოდეს ეხლა ჩემ ცხოვრებაში. იმიტომ რომ საქართველო ავად არის.